აგდა ყველა უკან მოხედავად გარკვის აქ მხოლოდ კლოუნები ხალისებენ აფიშები, სადაც არ უნდა იპოვოთ თავშესაფარი, ღმერთს ყოველთვის რუმინულად ესაუბრები. შენ შეგიძლია მიატოვა ყველაფერი მარტივი შენი მოხიბლად ჩიტებით, ფუნგულებითა და ყვავილებით, მაგრამ არ დაგავიწყდეს შენიანები და წერილის მიწერა ჯერ კიდევ ცოცხალი ახლობლებისთვის. მათ გაუგზავნი ფულსა და საჩუქრებს, თუმცა ამ ყველაფრის გარეშეც და ყველა ახსოვთ სახელებითა და სახეებით. ისინი მის ცოცხლები აღარ არიან და ისინი მის შორს წავიდნენ საცხოვრებლად.